The Ramdgomareoba, Energomomaragebis Kutrit, Hajarashi, Sheknili, the Rat of Magmuchdam, Scousi Problem Bist, Inashim Magamtian, Ajarashim Horebi Mosaklova, Energopro Georgias, Tasalet Sakatos, Regional Luri Offices, Hamdronelik, Kaha, Ketesashvili, Upashreps, Trenchek, Itreps, Mogesalobit, but on Kaha, Mogesalobit, Didimad Lobos to the Ashistum Robistus, but on Kaha, Huloshim, Mosaklova, Pactobro, the Kato Bistano, Automatrotelo, the Bay Electro Energies, Katishas, Ramdgomareoba, Amtotis, Rat of Magmuchdamosaklova, ამ წუთისთვის მაღალმთიანი აჭარის მოსახლეობის ნაწილ 3000 აბონენტს არ მიეწოდება ელექტროენერგია. Რაოდენობა აბონენტების უფრო გაცილებით მეტი იყო, თუმცა დილიდან მობილიზებულად მუშაობს ტექნიკური პერსონალი, ეტაპობრივად ხდება იმ დაზიანებული კერების ნახვა და აღდგენა და დღის განმავლობაში ეტაპობრივად მოსახლეობასაც აღუდგება ელექტროენერგია. გასაგებია დღის განმავლობაში ესე იგი აღდგება მთლიანად თქვენი დაპირების მიხედვით ელექტრომომარაგება, თუმცა ყველაზე საინტერესო რაც მოსახლეობისთვის არის, რატომ აღმოჩნდა მოსახლეობა კიდევ ერთ ზამთარს ასეთ პირობებში, არაერთი დაპირების მიუხედავად რომ სადენები იცრება, ინფრასტრუქტურა უმჯობესდება, კვლავ მდგომარეობა უცვლელია. რას უკავშირებს კომპანია ამ ყველაფერს? სადენები ნამდვილად იცვლება და სარეაბილიტაციო სამუშაოები ნამდვილად წარმოებს მაღალმთიან აჭარაში. Მიმდინარეობს როგორც გამრიცხველიანების პროცესი, ასევე მიმდინარეობს 0.4 კილოვოლტის ქსელის რეაბილიტაციაც. Უზომოდ დიდი სამუშაოებია ჩატარებული და მასალები არის განხარჯული, თუმცა ეს მასალები მიმართულია ამ ეტაპზე გამრიცხველიანებას და დაბალი ძაბვის ქსელის რეაბილიტაციაზე. Ის ვალდებულებები, რაც კომპანიას გააჩნია სახელმწიფოს წინაშე, იმ ვალდებულებებს ასრულებს. Და ქსელის რეაბილიტაციას რაც შეეხება მაღალი ძაბვის არის ნამდვილად და უნდა აღიაროთ ეს რომ არის ამ კუთხით პრობლემები. Ამ ეტაპზე ორიენტირებულია კომპანია რომ შეასრულოს ის ვალდებულებები რაც შეეხება გამრიცხველიანებას და მას შემდეგ მთლიანი რესურსი მიმართული იქნება. Ანუ სწორად გავიგე ბატონ კახა, გამრიცხველიანების პროცესის გამო ფერხდება ინფრასტრუქტურის სრული რეაბილიტაციის პროცესი? 6-10 კილოვოლტის ქსელის რეაბილიტაცია იმ ტემპებით არ მიმდინარეობს რაც გამრიცხველიანების პროცესი. Ანუ გამრიცხველიანების პროცესზე არის კომპანიის სრული რესურსი მიმართული, სწორედ ეს არის შემაფერხებელი გარემოება? Შემაფერხებელი გარემოება არა, ის რესურსი რაც კომპანიას აქვს მიმართული არის გამრიცხველიანების პროცესზე. Რაც შეეხება ქსელის რეაბილიტაციას, ნამდვილად კომპანიაზე მეტად დაინტერესებული ამ კუთხით არავინ არ არის, თუმცა უნდა აღინიშნოს რომ მაღალმთიანი აჭარის რეგიონი ძალიან დიდ ტერიტორიას მოიცავს, ქსელი ძალიან რთული არის. Და სრულ რეაბილიტაციას ქსელისას ათობით მილიონი ლარი საჭიროებს, რაც ამ შემთხვევაში კომპანია გახდა ექსკლუზიური ენერგომომწოდებელი რეგიონში. Ეს მოცემულობა კომპანიის ხელმძღვანელობამ რა თქმა უნდა იცოდა. რა თქმა უნდა იცოდა და ვალდებულებაც აქვს კომპანიას აღებული და ამას საუბრობ ზუსტად რომ ის ვალდებულება რაც კომპანიას აქვს იმას ასრულებს. Რა თქმა უნდა არის ამ კუთხითაც პრობლემები და ამ კუთხითაც მუშაობს. Თუმცა სახელმწიფოს წინაშე აღებული ვალდებულება, მაგრამ აბონენტების წინაშე აღებული ვალდებულება არის, რომ ელემენტარულად მივაწოდოთ ელექტროენერგია. Კი ბატონო, რაც შეეხება ახლა დითოვლობას და სტიქიის შედეგად გამოწვეული მიზეზებით, ამისგან დაზღვეული არ არის არც ერთი ქვეყანა, ისეთი ქვეყნები როგორც კანადა და ამერიკა. Იქაც კი, მაგრამ დითოვლობის დროს დაზიანებები 5 სანტიმეტრის თოვლზე, როდესაც მაგალითად გუშინ დაბაში იყო 5 სანტიმეტრის ოდენობის თოვლი და მიმდებარეს ოფრაში ელექტროენერგია მაინც იყო გაცილებული. Იყო გაცილებით უფრო მეტი იყო თოვლი, ერთი რაც შეგვიძლია ჩვენ აბონენტებს შევპირდეთ რომ ისიერა და დროულად ხდება ყველა ესეთ ავარიაზე რეაგირება და შესაბამისად მაგალითად გუშინ ელექტროენერგია ხულოში გაიცშა 11 საათზე და დღემდე თქვენი სიტყვების თანახმად 3000 აბონენტს დღემდე არ აღუდგა ენერგომომარაგება. გათიშვები მოხდა რამოდენიმე მიმართულებით. Ამ მიმართულებით ყველა მიმართულებაზე მუშაობს ტექნიკური პერსონალი და ეტაპობრივად უღდგებათ. ის რომ გუშინ ვისაც 11 საათზე გაეთიშა დღესაც დარჩენილია ამის გადაჭრით. Ანუ ჩვენი რესპონდენტი ამბობდა ახლა სწორედ ინტერვიუში თქვენ სამწუხაროდ არ გესმოდათ, მაგრამ ის ამბობდა რომ 11 საათზე შეუწყდა ენერგომომარაგება და ამ დრომდე არ აღუდგა. Კი ბატონო, ყველა მიმართულებით მუშაობს ტექნიკური პერსონალი და ნუ შეძლებს და გვარად თუ მეტეოროლოგიური პირობები არ შეგვიშლის ხელს და გადაადგილებაზე პრობლემა არ შეგვიქმნება. Ზამთარში ძალიან რთულია მეტეოროლოგიურ პირობებს დაეყოთ, იქიდან გამომდინარე რომ თოვლი ხულოში არის ჩვეულებრივი მოვლენა და ანუ იმას რომ დაველოდოთ როდის გამოიდარებს და შემდეგ მივაწოდოთ ელექტროენერგია, უბრალოდ მთელი ზამთრის ლოდინი მოგვეწევს. Არა, როდის გამოიდარებს მაგაზე მაგას არ აღვნიშნავ, აღვნიშნავ იმას რომ ისიერა თუ ხდება რეაგირებები, უბრალოდ ეს დიდ თოვლობა იწვევს იმ დაზიანებული სადენების დაზიანებას.
თორე გამოდარება სამალოდებით ნამდვილად. ბატონო, კომპანიას ექნება, როდისთვის ექნება საკმარისი რესურსი იმისთვის, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრას? გამრიცხვენების პროცესი როგორც დასრულდება, მთლიანი რესურსი იქნება მიმართული ფსენის რეაბილიტაციაზე. ეს არის 2015 წლის. ანუ 2015 წელს დასრულდება ინდივიდუალური გამრიცხვენები და ამის შემდეგ დაიწყება სრული ინფრასტრუქტურული რეაბილიტაცია. და თავისთავად ამ პროცესს რა დრო დაჭირდება კიდევ? ანუ შესაძლოა რომ 2015 წლის ზამთარშიც იგივე პირობებში ამოვიდეთ. ეტაპობრივად მოხდება, ეხა სრული ზუსტი პერიოდის თქმა ალბათ ეხა გამიჭირდება, იმიტომ რომ ქსელი ძალიან რთულია, ძალიან დიდია და ძალიან ბევრ სამუშაოს მოიცავს ეხა. ხომ არ ქონია კომპანიას მცდელობა მაგალითად სხვა გარე ორგანიზაციების დახმარებით, ან თუნდაც სახელმწიფო რამდენად გეხმარებათ ამ ნაკისრივალდებულების შესრულებაში? ადგილობრივი ხელისუფლებასთან ნამდვილად გვაქვს ჩვენ კომუნიკაცია, ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს იმ პრობლემებზე, რომელიც გვაქვს ჩვენ, მაგალითად გადაადგილების პრობლემა თუ გვექნება, საგზაო დეპარტამენტი ნამდვილად ჩართულია ამ პროცესში და მათი მხრიდან ნამდვილად გვაქვს თანადგომა და მხარდაჭერაც. მაგრამ ეს არ არის საკმარისი და უფრო სწრაფ რომ მოხდეს ამ ქსელის რეაბილიტაცია და 2016 წელს მაგალითად არ ველოდოთ, ხომ არ არის ალტერნატიული გზები კიდევ და ხომ არ ფიქრობს კომპანია ამ გზებზე? Ну, ამ გზებზე რა თქმა უნდა ვფიქრობთ ჩვენ და ნუ ამ ფიქრთან ერთად რა თქმა უნდა ვახორციელებთ იმ ყველა არსებული რესურსის ზუსტი მიმართულებით გამოყენებას. ხო, რომ პრიორიტეტად სახელმწიფოსთან ერთად ერთობლივად მივიდა კომპანია, რომ პრიორიტეტი ამ შემთხვევაში არის ინდივიდუალური გამრიცხველება და არა ქსელის რეაბილიტაცია. რას უკავშირდება ეს გადაწყვეტილება, ესეც მოკლედ ხარ შეგიძლიათ განმარტოთ? Ну, ამაზე ალბათ მე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ კომპანიის ხელმძღვანელობა და სახელმწიფო და ენერგეტიკის სამინისტრო შეთანხმდნენ ამ პრიორიტეტზე, რომელი პრიორიტეტიც იყო დასახული, ამორჩეული და რომელსაც ასრულებს კომპანია ამ ეტაპზე. აქვე მინდა უმაღლესი საბჭოს დეპუტატების კრიტიკას ძალიან მოკლედ კითხოთ. ან ვახსოვთ შემთხვევები, როდესაც უმაღლეს საბჭოში დაიბარეს კომპანიის წარმომადგენელი და ძალიან ბევრი კრიტიკული შეფასება გააკეთეს კომპანიის მუშაობის მისამართით. იგივე ქედის მაგალითი მინდა მოგიყვანოთ. ერთ-ერთი დეპუტატი ამბობდა, რომ ზაფხულში კომპანიის წარმომადგენელთან ერთად ქედის მუნიციპალიტეტში იმყოფებოდა პრობლემურ მონაკვეთზე და მიიღო მან კომპანიისაგან დაპირება, თუმცა ამის მიუხედავად მაინც ის პრობლემურ მონაკვეთზე ენერგომომარაგების მიწოდება კვლავ პრობლემად რჩება. ვერ გეტყვით მე ვისგან მიიღო უშუალოდ და რა მონაკვეთში მიიღო დაპირება კონკრეტული პრობლემის მოსაგვარებლად. ანუ ძალიან ბევრი დავანებოთ დეპუტატების მისამართით გაკეთებულ დაპირებებს და შენიშნებს. კონკრეტულად რა გააკეთა წელს ენერგოპრო ჯორჯიამ იმისთვის, რომ მაღალმთიან აჭარაში რამდენი უბანი მოაწესრიგა, რომ ენერგო მომარაგება არ შეზღუდო და მოსახლეობა? ამ 2014 წლის განმავლობაში აჭარის რეგიონში კომპანიამ გამრიცხველინა 7500 აბონენტი, 505000 მეტრი სიფსადენი არის შეცვლილი ღია სადენები და დაახლოებით 3000-ზე მეტი მაღალი და 0 კილოვოლტის ანძა არის შეცვლილი. ნამდვილად დამერწმუნებით, რომ ეს არ არის პატარა სამუშაო და ეს ერთ კვირაში და ერთ თვეში შესრულებული სამუშაო არ არის, რასაც ძალიან დიდი რაოდენობით რესურსი ჭირდება, ფინანსები ჭირდება და ბატონო, ხო, უბრალოდ აი ამ სამუშაობის ფონზე ძალიან ძნელია ის სურათი მიიღო. ანუ ხედავთ, რომ ამ ორი წლის განმავლობაში გაუარეს და მდგომარეობა ენერგომომარაგების კუთხით იმ ფონზე, რომ თქვენ შეასრულეთ რიგი სამუშაოები. პირიქით უნდა გამოჯობესებულიყო, მაგრამ გაუარესება გვაქვს და თქვენ გვეთანხმებით, რომ გაუარეს. ვერ დაგეთანხმებით, რომ ნამდვილად გაუარეს და მოსახლეობის ელექტროენერგიის მიწოდება ხარისხით და ანუ თქვენ წინა წლებში ამდენი პრობლემური, ამაზე უფრო მეტი პრობლემური აბონენტი გირეკავდათ და უფრო მეტი შენიშვნა იყო წინა წლებში თქვენ? უფრო მეტი გათიშვები იყო და უფრო სხვა კუთხით პრობლემები იყო, როგორც წეგან აღნიშნა 0 კილოვოლტის ქსელის კუთხით, სადაც გამრიცხველიანება კეთდება, იქ რეაბილიტაციაც კეთდება და ამ კუთხით პრობლემები უკვე მოსახლეობას აღარ აწუხებს. თუმცა იგივე გათიშვები ახ ბათუმზე ძალიან მოკლედ, ბათუმშიც იმატა გათიშვების რიცხვმა და ძალიან ბევრი მოქალაქე არის განაწყენებული ენერგოკომპანიის მუშაობით და ბათუმში რასთან გვაქვს მაშინ საქმე? გამრიცხველიანება დასრულებულია. ბათუმში პარალელურად მიმდინარეობს ქსელის რეაბილიტაციაც, ის დაზიანებული კერები, რომელიც მუდმივად ზიანდება და სადაც უფრო წვიმა აზიანებს ტრანსფორმატორებს, იქ სამუშაობები მიმდინარეობს. მერიასთან ტრანსფორმატორებზე მინდოდა მეკითხა. იბატონო, მერიასთან რესურსი რომ შეცვალოს ეს მოძველებელი და წინა საუკუნის შუა რიცხვებში დამზადებული ტრანსფორმატორები. ეს ტრანსფორმატორები, რომელიც პრობლემატურ ტრანსფორმატორებს წარმოადგენდა, შეცვლილი არის უმეტესი ნაწილი მათი. ბონის დასახლებას ჰქონდა პრობლემა და ამ კუთხითაც მაღალი ძაბვის კაბელი ჩაიდო და ამ აღარ აწუხებთ ეს პრობლემა. ასევე ბათუმის შემოსასვლელში ბენზეს დასახლებისთვისაც 500 მეტრი მაღალი ძაბვის კაბელი ჩაიდო და იქაც ალტერნატიული კვების
წყარო გაგუჩნდა და ნუ მოდი დავბრუნდეთ მაღალმთიანეთ ჭრას და ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს და აინტერესებს როდის მოგვარდება ეს პრობლემა რას პირდებით მაღალმთიანეთში მცხოვრებ აბონენტებს ზუსტ პერიოდს ვერ დავპირდები თუმცა ეტაპობრივად მოგვარდება როგორც ქსელი ასევე ეს გამრიცხვენების პროცესის დასრულება დაახლოებით რა პერიოდი ზუსტი თუ არა დაახლოებით მაინც ვერ გეტყვით ზუსტ პერიოდს ანუ 2020 წლამდე შეიძლება გაგაცნოთ 2020 წლამდე ვერ გეტყვით ანუ 2015 წელს იმ ნაკისრვალდებულებას რასაც შეასრულებს კომპანია რაც მოიცავს გამრიცხვენებას მას შემდეგ თლიანი რესურსი იქნება მიმართული ქსელის რეაბილიტაციაზე თუ რა რაოდენობით იქნება და რა პერიოდზე იქნება ეს ამას ამ წუთისთვის ვერ გეტყვით. გასაგებია ძალიან დიდი მადლობა ბატონ კახა წარმატებებს გისურვებ განათებულ საქართველოს გისურვებ